საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknedi. ამ გაკვეთილზე ჩვენი საუბრის თემა იქნება მსგავსი ფიგურების პერიმეტრებისა და ფართობების შეფარდება. დაუშვათ, მრავალკუთხედები მსგავსია მსგავსების კოეფიციენტით, ანუ ერთი მრავალკუთხედის გვერდის შეფარდება მეორე მრავალკუთხედის შესაბამის გვერდთან არის კასტოლი. მაშინ, როგორც აღმოჩნდა, მათი პერიმეტრების შეფარდებაც იქნება კა, ხოლო მათი ფართობების შეფარდება იქნება k კვადრატი. S ადვილად დასანახია კვადრატის ან წრეწირის მაგალითზე. მართლაც, გავიხსენოთ, რომ ორი ფიგურა მსგავსია, თუ მათ კუთხეები ტოლი აქვთ, ხოლო შესაბამისი გვერდები პროპორციული. ნებისმიერი ორი კვადრატი რომ ავიღოთ, ისინი აუცილებლად იქნება მსგავსი, ვინაიდან კვადრატებს 4-ვე კუთხე აქვთ მართი, ანუ კუთხეების ტოლობა დაკმაყოფილდა. Xolo, tu patara kvadratis gwerdi magalitsat aris a da misi shesabamisi gwerdi meore kvadratis aris kajer a, qola gwerdis shepardebats igive ikneba. Mashin, pirveli kvadratis farto perimetri ikneba 4-jer a. Xolo, meore kvadratis perimetri ikneba 4 gamravlebuli k a-ze. Gavixsenat rom perimetri aris gwerdebis jami. Mashesadame perimetrebis shepardeba P1-ი შეფარდებული P-თან, ეს არის 4KA შეფარდებული 4A-თან. 4-ია შეიკვეცება და დაგვრჩება K. ანუ პერიმეტრების შეფარდება მართლაც K-ს ტოლია. ანალოგიურად შეგვიძლია ვიმსჯელოთ ფართობებზე. პირველი კვადრატის ფართობი არის A კვადრატი, გვერდის კვადრატი, ხოლო მეორე კვადრატის ფართობი არის KA კვადრატი, ანუ K კვადრატი გამრავლებული A კვადრატზე. Ფართობების შეფარდება იქნება k კვადრატი გამრავლებული a კვადრატზე შეფარდებული a კვადრატთან. A კვადრატები შეიკვეცება და დაგვრჩება k კვადრატი. Ჩვენ გავაკეთეთ ამ თვისების დემონსტრირება, ან დამტკიცება შეგვიძლია ვთქვათ კვადრატის მაგალითზე. Მოდით ახლა ჩავატაროთ იგივე პროცედურა სამკუთხედისთვის და ვაჩვენოთ, რომ სამკუთხედებისთვისაც სამართლიანი იქნება იგივე ტოლობები, რომ პერიმეტრების შეფარდება იქნება k მსგავსების კოეფიციენტის ტოლი, ხოლო ფართობების შეფარდება იქნება k კვადრატის ტოლი. განვიხილოთ სამკუთხედები ABC. Da A1, B1, C1. Vicit, rom es samkutxedebi mskavsia, anu samkutxedi A, B, C. Mskavsia samkutxed A1, B1, C1-is. Raime mskavsebis k koeficientit. Anu chven shegvizlia vtkvat, rom A1, B1 shepardebuli AB-stan udris B1, C1 shepardebuli BC-stan. Udris A1 C1 shepardebuli AC-stan da udris K-s es shepardeba. Davarkvat gverdebs sakhelebi A, B da C. Vinaidan A1 B1 C1 samkutxedi K msgavsebis koeficientit metia, jer metia A1 ABC samkutxedis shesabamis sigrdzebze, shesabamis zomebze, sheguizlia vtkvat rom A1 B1 gverdi ikneba K-C. BC გვერდი იქნება K ჯერ A, ხოლო AC გვერდი იქნება K ჯერ B. დავწეროთ ამ სამკუთხედების პერიმეტრები. ABC-ს პერიმეტრი იქნება A-ს პლუს B-ს პლუს C, ხოლო A1 B1 C1-ის პერიმეტრი იქნება K-A-ს პლუს K-B პლუს K-C. შევაფარდოთ ეს პერიმეტრები ერთმანეთთან. A1 B1 C1 სამკუთხედის პერიმეტრში მოდით K კოეფიციენტი გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ, დაგვრჩება შეფარდებული A+ B+ C-სთან. A+ B+ და C-ს ჯამი შეიკვეცება და მივიღებთ, რომ პერიმეტრები შეფარდება ყოფილა K-ს ტოლი, ანუ გვერდების შეფარდების ტოლი. ახლა ვიმსჯელოთ ფართობების შესახებ. ამისათვის ორივე სამკუთხედში დავუშვათ სიმაღლეები. Თუ ეს სიმაღლეა A-ში,
და ეს სიმაღლე H1, ვინაიდან სამკუთხედები მსგავსია, ნიშნავს, რომ სიმაღლეების შეფარდებაც უნდა იყოს მსგავსების კოეფიციენტის ტოლი. Ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ H1 შეფარდებული H-თან უდრის K-ს. Ანუ H1 არის K გამრავლებული H-ზე. Ახლა ჩავწეროთ თითოეული სამკუთხედის ფართობი. ABC სამკუთხედის ფართობი იქნება B გამრავლებული H-ზე, მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და შეფარდებული 2-თან. Xolo, A1B1C1 samkutxedis partobi ikneba A1C1 gverdi anu KB gamravlebuli H1-ze anu K-ger H-ze da shepardebuli 2-tan. Anu es ari K kvadrati gamravlebuli B-ze gamravlebuli H-ze da shepardebuli 2-tan. Aduli dasanakhia rom am ori partobis shepardebisas B H-i meoredi sheiqvetseba. 2B გამოვაქვს თანამამრალში და შეფარდება იქნება K კვადრატის ტოლი. Ანუ უდრის K კვადრატს, ანუ გვერდების შეფარდების კვადრატს. Ამით ჩვენ სამკუთხედებისთვის დავამტკიცეთ პერიმეტრებისა და ფართობების შეფარდების თვისება მსგავსი ფიგურებისთვის. Ახლა გადავიდეთ ამოცანების ამოხსნაზე. Გადმიხილოთ სამკუთხედი ABC. Da gavavlot AC gverdis paraleluri DE shua khazi. Gavikhsanat rom shua khazi samkutkhedis gverdebis shua tsertilebis shemaertebeli monakveti, anu AD da DB monakvetebi tolia, D tsertili ari AB gverdis shua tsertili, BE da EC monakvetebit tolia, E tsertili aris BC gverdis shua tsertili. Agretve gavikhsanat rom shua khazi aris AC გვერდის პარალელური და აგრეთვე მისი ნახევარი, ანუ DE არის AC-ს ნახევარი. Ამასთანავე DB გვერდი, ეხა შევხედოთ სამკუთხედ DBS. Მისი თითოეული გვერდი არის ABC სამკუთხედის შესაბამისი გვერდის ნახევარი. Მართლაც DB გვერდი არის AB გვერდის ნახევარი. Მოდით ესეც ჩავწეროთ. Xolo BE gverdi aris BC gverdis nakhevari. Mashasadame am samkutkhedebs ABC da DB samkutkhedebis samive gverdi proportsiulia, anu chven shegvizlia vtkvat, rom es samkutkhedebi msgavsia da msgavsebis koefitsienti ka aris 2-s toli. Anu ABC samkutkhedis titeuli gverdi gavimeoreb aris DBE სამკუთხედის შესაბამის გვერდებზე ორჯერ მეტი. Რა შეგვიძლია ვთქვა ამ სამკუთხედების პერიმეტრების შესახებ? Ჩვენ უკვე ვაჩვენეთ, რომ მსგავსი სამკუთხედების პერიმეტრების შეფარდება არის გვერდების შეფარდების ტოლი, ანუ ABC სამკუთხედის პერიმეტრი იქნება ორჯერ მეტი, ვიდრე DBE სამკუთხედის პერიმეტრი. Ანუ პერიმეტრების შეფარდება იქნება 2-ის ტოლი. Რა შეეხება ფართობების შეფარდებას? Ნახეთ, რომ მსგავსი სამკუთხედების ფართობების შეფარდება არის გვერდების შეფარდების კვადრატის ტოლი, ანუ ABC სამკუთხედის ფართობი რომ გავყოთ DBE სამკუთხედის ფართობზე, მივიღებთ 2-ის კვადრატს, ანუ 4-ს. სხვანაირად რომ ვთქვათ, DBE სამკუთხედის ფართობი 4-ჯერ ნაკლებია ვიდრე ABC სამკუთხედის ფართობი. ეს შეგვიძლია ვაჩვენოთ შემდეგნაირადაც ნახაზით. Ავიღოთ AC გვერდის შუა წერტილიც. Დავარქვათ მას F-ი. Მაშინ ჩვენ ABC სამკუთხედი დავყავით 4 სამკუთხედად, ამასთან 4-ვე სამკუთხედი არის ერთმანეთის ტოლი, ვინაიდან მათ სამივე გვერდი აქვს ტოლი. Მართლაც DE არის AC-ს ნახევარი, ანუ იგი AF-ის ტოლი იქნება. DF-ი არის შუა ხაზი, რომელიც არის BC გვერდის ნახევარი, ანუ იგი BE-ს ტოლი იქნება. Da FE არის AB გვერდის პარალელური და მისი ნახევარი, იგი აგრეთვე შუა ხაზია და იგი იქნება DB-ს ტოლი. Როგორც ხედავთ, ჩვენს ნახაზზე ნაჩვენებ 4-ვე სამკუთხედს აქვს ტოლი გვერდები, ანუ ისინი ტოლია, რაც ნიშნავს, რომ მათი ფართობებიც უნდა ტოლი იყოს. Ანუ ABC სამკუთხედი დავყავით 4 ტოლი ფართობის
ქონდეს სამკუთხედად. მაშასადამე სადამე თითოულის ფართობი იქნება დიდი სამკუთხედის, ABC სამკუთხედის ფართობის მეოთხედი. DB სამკუთხედის ფართობი არის ABC სამკუთხედის ფართობის მეოთხედი, რაც ჩვენ სამკუთხედების მსგავსებითაც შეგვეძლო რა გვეჩვენებინა. Ახლა განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც სამკუთხედში გვერდის, რომ ერთ-ერთი გვერდის პარალელური მონაკვეთი უკვე არ არის შუა ხაზი, ანუ გვერდებს არ ყოფს ორ ტოლ ნაწილად. Ანუ გვაქვს რაიმე A, B, C სამკუთხედი და გავავლოთ დაუშვათ AC გვერდის პარალელური DE მონაკვეთი, AC და DE მონაკვეთები პარალელურია და თქვათ მოცემულია, რომ AD სადა DB მონაკვეთების შეფარდება არის 2:3-თან. ეს ნიშნავს, რომ EC და BE მონაკვეთების შეფარდებაც იქნება 2:3-თან. ამასთან DBE და ABC სამკუთხედები მსგავსია. მართლაც. ანუ გვაქვს სამკუთხედი ABC და სამკუთხედი DBE. მართლაც. ამ სამკუთხედებს აქვთ კუთხე B საერთო. ვინაიდან AC და DE პარალელურებია, ეს ნიშნავს, რომ მაგალითად კუთხე A და კუთხე D ტოლი კუთხეებია, როგორც შესაბამისი კუთხეები. ხოლო თუ ერთი სამკუთხედის ორი კუთხე, ეს არის კუთხე A და კუთხე D, და კუთხე B საერთო, ანუ თუ ერთი სამკუთხედის ორი კუთხე უდრის მეორე სამკუთხედის ორ კუთხეს, მაშინ ეს სამკუთხედები მსგავსია, როგორც გვახსოვს, და ანუ ABC და DBE სამკუთხედები მსგავსია. გავიმეორებ, რომ ამ სამკუთხედებს აქვთ B კუთხე საერთო, ხოლო A და D კუთხეები ტოლია. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ E და C კუთხეებიც ტოლი იქნება. თანაც ისინიც აგრეთვე შესაბამისი კუთხეებია. რისი ტოლი იქნება მაშინ ამ ორი სამკუთხედის პერიმეტრებისა და ფართობების შეფარდება. Გავიხსენოთ, რომ პერიმეტრების შეფარდება მსგავსი სამკუთხედებისთვის ეს არის მსგავსების კოეფიციენტის ტოლი, ანუ გვერდების შეფარდების ტოლი. Ამ შემთხვევაში თუ AD და DB გვერდების შეფარდება არის 2:3-თან, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ AD გვერდი არის მაგალითად 2x-ის ტოლი, ხოლო DB გვერდი არის 3x-ის ტოლი, მაშინ AB გვერდი, რომელიც არის AD და DB მონაკვეთების ჯამი, იქნება 5x-ის ტოლი და გვერდების შეფარდება, ანუ მსგავსების კოეფიციენტი იქნება AB შეფარდებული DB-სთან, ანუ 5x-ი შეფარდებული 3x-თან, ანუ 5/3-ის ტოლია მსგავსების კოეფიციენტი, მაშინ ამ სამკუთხედების პერიმეტრების შეფარდებაც იქნება 5/3-ის ტოლი, ანუ სამკუთხედ ABC-ს პერიმეტრი ისე შეფარდება DBE სამკუთხედის პერიმეტრს, როგორც 5/3. რაც შეეხება ფართობების შეფარდებას, ფართობების შეფარდება ეს არის მსგავსების კოეფიციენტის კვადრატის ტოლი, ანუ გვერდების შეფარდების კვადრატის ტოლი, მაშინ სამკუთხედ ABC-ს ფართობი ისე შეფარდება DBE სამკუთხედის ფართობს, როგორც 5/3-ის კვადრატი, ანუ როგორც 25/9. Მოდით ახლა დავუშვათ, რომ ABC სამკუთხედის ფართობი არის 150 კვადრატული ერთეულის ტოლი. მაგალითად, 150 კვადრატული სანტიმეტრის ტოლი, ანუ სამკუთხედ ABC-ს ფართობი ეს არის 150 კვადრატული სანტიმეტრის ტოლი. ჩვენი ამოცანაა, რომ ვიპოვოთ ADEC ტრაპეციის ფართობი, ანუ აი ამ ტრაპეციის ფართობი. ცხადია, რომ ამ ტრაპეციის ფართობი ეს არის ABC სამკუთხედის ფართობს გამოკლებული DBE
სამკუთხედის ფართობი. Ჩვენ უკვე ვიცით ABC სამკუთხედის ფართობი, იგი 150 ერთეულის ტოლია და ადვილად შეგვიძლია აი ამ შეფარდებიდან ვიპოვოთ DBE სამკუთხედის ფართობი. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვიცით მისი გვერდების სიგრძეები და არც სიმაღლე, რა თქმა უნდა. Ჩავსვათ ამ თანაფარდობაში სამკუთხედი ABC-ს ნაცვლად 150, მივიღებთ რომ 150 შეფარდებული DBE სამკუთხედის ფართობთან, ეს არის 25 მეცხრედის ტოლი, აქედან DBE სამკუთხედის ფართობი, ეს არის 150 გამრავლებული 9-ზე და შეფარდებული 25-თან. Შევკვეცოთ 150 და 25, მივიღებთ 6, მას შესაძამე DBE სამკუთხედის ფართობი არის 6 ჯერ 9, ანუ 54 კვადრატული სანტიმეტრი. მაშინ ADEC ტრაპეციის ფართობი იქნება, მოდით აქ დავწეროთ, ABC სამკუთხედის ფართობს, რაც არის 150, გამოკლებული DBE სამკუთხედის ფართობი, ანუ 54, და მივიღებთ 96 კვადრატულ სანტიმეტრს. მას შესაძამე მოჭრილი ტრაპეციის ფართობი, ეს არის 96 კვადრატული სანტიმეტრი. ამ შემთხვევაში ამ ამოცანაში ჩვენ გამოვიყენეთ ის თვისება, რომ მსგავსი სამკუთხედების და ზოგადად მსგავსი ფიგურების ფართოების შეფარდება, ეს არის მსგავსების კოეფიციენტის კვადრატის ტოლი, ანუ შესაბამისი გვერდების შეფარდების კვადრატის ტოლი. მოცემულია ABC სამკუთხედი და BD მონაკვეთი დეწერტილი არის ამ სამკუთხედის 10 გვერდზე და ვიცით, რომ დეწერტილი სამკუთხედის 10 გვერდს ყოფს შეფარდებით MN-თან. ჩვენი ამოცანაა, რომ ვიპოვოთ ADB და DCB სამკუთხედების ფართობების შეფარდება. ამ შემთხვევაში მოდით დავწეროთ, რომ AD გვერდი სიგრძე არის M გამრავლებული X-ზე, ხოლო DC გვერდის სიგრძე არის N გამრავლებული X-ზე და დავაწეროთ ეს სიდიდეები. Nahas. Ამ ორ სამკუთხედს აქვთ საერთო სიმაღლე ბეწვეროდან დაშვებული. Გავიხსენოთ, რომ ბლაკუთხა სამკუთხედში მახვილი წვეროდან დაშვებული სიმაღლე მოხვდება სამკუთხედის გარეთ მისი მოპირდაპირე გვერდის გაგრძელებაზე, ანუ ამ შემთხვევაში სიმაღლე იქნება იგივე, რაც ADB სამკუთხედისთვის და დავწეროთ თითოეული სამკუთხედის ფართობი. ADB სამკუთხედის ფართობი არის MX-ი, ანუ AD გვერდი გამრავლებული სიმაღლეზე და შეფარდებული 2-თან, ხოლო DBC სამკუთხედის ფართობი არის NX-ი, ანუ DC გვერდი გამრავლებული სიმაღლეზე, H-ზე და შეფარდებული 2-თან. შევაფარდოთ ეს ორი ფართობი ერთმანეთთან. გავყოფ. Აქ გადმოვიტან ტოლობის ნიშანს და ვხედავთ, რომ სიმაღლეები შეიკვეცება ისევე როგორც ორები და X-ები და დაგვრჩება, რომ ფართობების შეფარდებაც ყოფილა M შეფარდებული N-თან. Ანუ თუ მოცემული წერტილი სამკუთხედის გვერდს ყოფს შეფარდებით M N-თან, BD მონაკვეთი სამკუთხედს გაყოფს ორ სამკუთხედად, რომელთა ფართობების შეფარდებაც არის M N-თან. Ახლა რა შუაშია ეს მსგავსებასთან? Მე ეს თვისება მჭირდებოდა კონკრეტულად ერთი ამოცანის ამოსახსნელად. Გვაქვს ტრაპეცია, ABCD ტრაპეცია და გავავლოთ მისი დიაგონალები AC და BD. Დაუშვათ დიაგონალები იკვეთება O წერტილში. Პირველ რიგში ვაჩვენოთ, რომ სამკუთხედი BOC მსგავსია სამკუთხედ DOAC. მართლაც, ამ სამკუთხედებს ეს კუთხეები ტოლი აქვთ როგორც ვერტიკალური კუთხეები. მოდით ეს ჩავწეროთ: კუთხე BOC უდრის კუთხე AOD-ს, როგორც ვერტიკალური კუთხეები. Აგრეთვე, ვინაიდან ABCD ტრაპეცი, ანუ AD და BC პარალელურებია, ეს ნიშნავს, რომ შიდაჯვარედინი კუთხეები უნდა იყოს ტოლი, ანუ მაგალითად კუთხე CAD იქნება კუთხე ACB-ს ტოლი.
რაც ნიშნავს, რომ ამ სამ კუთხეებს აქვთ ორი ტოლი კუთხე, მესამე კუთხეებიც, რა თქმა უნდა, ტოლები გამოდის. Ანუ ეს სამ კუთხედები არის მსგავსი. ვაჩვენეთ, რომ ეს ორი სამ კუთხედი მსგავსია. Მაშინ მოდით ახლა ვიმსჯელოთ ამ სამ ნახაზე შექმნილი ოთხი სამ კუთხედის ფართობების შესახებ. Პირველ რიგში დაუშვათ, რომ ფუძეების შეფარდება ტრაპეციაში არის კას ტოლი. Ანუ AD შეფარდებული BC-სთან უდრის კას. Ანუ მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ BC გვერდი არის AS ტოლი, AD გვერდი იქნება K გამრავლებული A-ზე. ვინაიდან სამკუთხედები მსგავსია, შესაბამისი მონაკვეთები უნდა იყოს შესაბამისი გვერდები უნდა იყოს პროპორციული, ანუ AD შეფარდებული BC-სთან უნდა იყოს AO-სა და მოდით ტოლი კუთხეები მოვნიშნოთ, რომ შესაბამისი გვერდები არაგვერიოს, უნდა იყოს AO-სა და OC-ს შეფარდების ტოლი და აგრეთვე DO-სა და OB-ს შეფარდების ტოლი. Და ეს შეფარდება, რა თქმა უნდა, იქნება K. ანუ O წერტილმა AC მონაკვეთი დაყო ორ მონაკვეთად, რომელთა შეფარდება არის K-ს ტოლი. Მაგალითად, თუ OC მონაკვეთი არის B, AO მონაკვეთი იქნება K გამრავლებული B-ზე. Მაშინ თქვათ სამკუთხედ BOC-ს ფართობი არის S. ჩვენ როგორც თქვით, როდესაც წერტილი სამკუთხედის გვერდწყობს რაიმე შეფარდებით, მისი მოპირდაპირე წვეროსთან შემაერთებელი მონაკვეთი სამკუთხედს დაყოფს იმავე შეფარდების მქონე ფართობების სამკუთხედებად. ანუ თუ BOC სამკუთხედის ფართობია S, მოდით აქ ჩავწერ ესე ამას პატარად, მაშინ ABO-ს სამკუთხედის ფართობი იქნება K გამრავლებული S-ზე. იგივე შეგვიძლია ანალოგიურად შეგვიძლია ვიმსჯელოთ BDC სამკუთხედზე. აქ BO-სა და OD-ს შეფარდება აგრეთვე K-ს ტოლი იქნება. ჩვენ ნახეთ, უბრალოდ DO-სა და OB-ს შეფარდება იქნება K-ს ტოლი. ჩვენ ეს უკვე ვაჩვენეთ სამკუთხედების მსგავსებიდან. მაშინ სამკუთხედების BCO-სა და DCO-ს შეფარდებაც უნდა იყოს K-ს ტოლი. Და ნიშნავს, რომ DCO სამკუთხედის ფართობი იქნება K-ჯერ S-ი. მაგათიც წეღა უნდა მეთქვა DCO სამკუთხედისა და BCO სამკუთხედების ფართობების შეფარდება უნდა იყოს K-ს ტოლი. პირიქით, შეფარდება იქნება ერთი შეფარდებული K-სთან. ხოლო ვინაიდან ამ ორი მსგავსი სამკუთხედის შესაბამისი გვერდების შეფარდება არის K, ანუ მსგავსების კოეფიციენტი არის K, ფართობების შეფარდება იქნება K-ს კვადრატი. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ AOD სამკუთხედის ფართობი იქნება K კვადრატი გამრავლებული S-ზე. ამ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ მსგავსი ფიგურების პერიმეტრებისა და ფართობების შესახებ და ვნახეთ, რომ პერიმეტრების შეფარდება გვერდების შეფარდების ტოლია, ხოლო ფართობების შეფარდება არის გვერდების შეფარდების კვადრატის ტოლი. აგრეთვე ვაჩვენეთ, რომ ტრაპეციაში დიაგონალები ფუძეებთან ქმნიან მსგავს სამკუთხედებს, ხოლო ფერდებთან მოჭრილი სამკუთხედების ფართობები გამოდის ტოლი, K-S-ი და K-S-ი ჩვენ შემთხვევაში. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულებულია. Გმადლობთ ყურადღებისათვის.